Coronavirusit gardațul tarițului odzdăți hrămet am de gaizar, da. Pholod dres, covid hrămet ma sami adamieni sițoți hlaim sorbla. Erti gardațul il samăt da erti țilis calia romelis clinica și gușin muata usis mas pneumonia ciarbi zona da guli sucmari so bare nici neboda. Meori gardațul il samăt țilis calia holo mesame da gupuli samăt da țhrațilis mama cați clinica și mzime orhrivi pneumonis diagnozit mgurna lobda. Hamis orsat zeikna mogwanili orhrivi totaluri pneumonia nici neboda. Îmi copiau da martvit sunt cuaze, dar genelic o da COVID infecția. Mi-au xedat că dar e bolim cu nalobisa, ram de nimic să aici pacienții gardai suala. Pacienți tânxule vidau de la conda, chiar bizon își calbatoni ico, bolis cronicului. Șemnuri de avadeva. 29 septembrie, catastrofis brigadi smie, ჩვენს კლინიკაში 79 წლის მამაკაცი იქნა გადმოყვანილი, COVID დადასტურებული, ორხვი პოლისეგმენტური პნემონიით, ფილტვის მწვავე უკმარისობით, გულის ქრონიკული დაავადებით, პაციენტს ასევე ჰქონდა ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება. Pacienti martvit sunt cuaze, ar imqopeboda. 100% ea misi ojaqisatvis, misi akhloglebisatvis. Amito me zalian miqirs kholme procentebze laparaki. Magram tu chven pirvel ase vtkvat 1900 pacientze daakhloebit da iqo 19 gardatsvaleba, kho? Kho gakhsot qvelas, sanam daiqveboda es ase vtkvat acharashi mkvetri mateba. Dres chven qvals 4000-ze meti pacienti, kho damatebuli imas rats iqo mashin 1919 iqo da dges ari 6000-ze. Anu 4000-ze meti akhali pacienti, anu orjer meti vitre sul iqo manamde da ikidan iqo 19 da dges orjer metidan ari 19 isa. Kide ertkhala adamianebis sitoxhleze laparaki zalian znelia procentebit, magram vic tsula icis dasvalo. Gardasulta raodenobis zrdis paralelurad matulobs koronavirusit impitsirabul daritsvits. Gasul dgegameshi COVID-19-is rekorduli matchvenebeli 326 shemtkhova dafiksirda. Rekordulad magalia gankurnebul taritsvits. COVID infektsia 796-ma patsientma daamartsxa. Jandatsvis saministrom akhali protokoli miigo, romlis mikhadvitats patsients koronavirusisgan gamojamtelobis statusi ganmeore ბიტი PCR ტესტირების გარეშე მიენიჭება, ასევე უსიმპტომო პირს 10 დღის შემდეგ შესაძლოა განკურნებული სტატუსი მიენიჭოს. Წარსულში გახსოვთ ალბათ ჩვენ გვქონდა ორი თანმიმდევრული ტესტირება და ორი ვარყოფითი პასუხი იყო მდგომარეობის ალქვის გამოჯანმრთელების სტატუსის დასუსტება დაუცილებელი თანამედროვე რეკომენდაციები შეიცვალა და დღევანდელი მდგომარეობით უკვე 10 დღის გასვლის შემდეგ მე-11 დღეს უსიმპტომო პირს ენიჭება გამოჯანმრთელების სტატუსი და არის კონკრეტული კრიტერიუმები ჩამოყალიბებული სხვა პირებისთვისაც, ვისაც ჰქონდა სიმპტომები, რამდენი არ ასიმპტომური დღე უნდა იყოს იმისთვის რომას გამოჯანმრთელების სტატუსი მიენიჭოს, ამ კუთხითაც რაციონალურად მოხდება უკვე მეტა საწოლ ფონდის და სხვა რესურსის გამოყენება. მძიმე მდგომარეობა წითელ ზონად გამოცხადებულ აჭარაში, სადაც ბოლო 24 საათში COVID ინფიცირებულებს 225 პაციენტი შეემატა. 7 ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულად, ხოლო 8-ის მძიმედ ფასდება. აჭარის მთავრობაში ამბობენ, რომ სიტუაცია რთულია, თუმცა მართვადი. ეპიდემიოლოგები COVID ინფექციის სტატისტიკის მატებას აჭარაში აგვისტოს თვეში ტურისტულ სეზონს უკავშირებენ. Regionში ეპიდემიოლოგიობა რჩება რთულად, თუმცა აბსოლუტურად მართვადად. ბოლო ორი დღის განმავლობაში ჩვენ გვყავს 718-ზე მეტი გამოჯანმრთელებული, რაც არის იმედის მომცემი. Regionში გვაქვს 8 COVID მართვის ცენტრი და ამას რა თქმა უნდა ემატება შესაბამისი ცხელების ცენტრები, სადაც მუდმივ რეჟიმში ხდება პაციენტების მიღება, მათი შესაბამისი რეფერალი. აქვე იცით, რომ ამოქმედა როგორც COVID სასტუმროებში მკურნალობის პროტოკოლი. მთავარ ამოცანად რჩება დინამიკის შენარჩუნება, კონტროლის შენარჩუნება ეპიდმართვის თვალსაზრისით. როგორც ეხლა საწოლ ფონდის პრობლემა ნამდვილად არ არის, დღევანდელი მდგომარეობით 100 თავისუფალი საწოლია აჭარაში. პირველადი ჯანდაცვის მექანიზმი გააქტიურებულია და გარკვეული დრო შესაძლოა დაჭირდეს იმას, რომ მოხდეს ბინაზე მდგომარეობის შეფასება და თუ საჭირო არ არის, აუცილებელი არ არის პაციენტის გადმოყვანა ჰოსპიტალში, ის შეიძლება დარჩეს ბინაზე, ან გადავიდეს საკარანტინე სივრცეში. არ ხდება შემთხვევების ნახტომისებური, ასე ვთქვათ, მატება არ ხდება. ეს არის პირველი დამაიმედებელი ნიშანი იმისა, რომ სისტემაც აულეს, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად ინფიცირებულებს და ამავე დროს მოსახლეობაც იცავს
გაცილებით უკაც ესაც ვიდრე ეს ხდებოდა ერთისთვის წინ. კორონავირუსის 4 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა კახეთში. Მათ შორის თავდაცვის სამინისტროს ეროვნული გვარდიის მე-20 კადრირებული ბრიგადის ოფიცერია. ინფიცირებული ყვარლის მუნიციპალიტეტის სოფელ შილდაში ცხოვრობს. ეპიდემიოლოგები კონტაქტების მოძიებას ინტენსიურ რეჟიმში ცდილობენ. PCR ტესტის კვლევით კორონავირუსი ყვარელში მცხოვრებ 70 წლის კაცთა ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ მატანში, ეგრეთ წოდებულ გორის ქორწილის კლასტერის ორ კონტაქტსაც დაუდასტურდა. Coronavirusis gamo kidev erti skola daikhura Zugdichi. Infektsia sopel Tsaishis skolis avtobusis mtsqols daodasturda. Skola distantsiu rezhimzia gadasuli mimdinareobs ghrma epidgleva. COVID-19-is 6 akhali faktia Guriashits. 38 COVID infitsirebuli sheemata Imeretis regions. 6 aris Photis shemtkhovebi. 6-dan 5 aris Photis munitsipalitetis matskhorebeli, kholo 1 Hobis municipalitetis sopel Sajijaos. Ruhis klinikashi kurnalobs koronavirusit 77 mokhalake, kholo Photsi 38. Ruhis klinikashi 6 patsientis mdgomareoba არის შედარებით მძიმე. გასულ დღეღამეში 35 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ერთი პაციენტი გარდაიცვალა ოკუპირებულ აფხაზეთში. გუდაუთის ცენტრალურ საავადმყოფოში 108 COVID ინფიცირებული მკურნალობს, მათ შორის 16 პაციენტის მდგომარეობა მძიმეა. ოკუპირებულ აფხაზეთში ამ დროისთვის კორონავირუსის 1387 შემთხვევაა დადასტურებული, მათგან 494 ადამიანი განიკურნა, 11 კი გარდაიცვალა.